საქართველოს დედაქალაქში ცხოვრობს და მუშაობს ბარბარა ვატენდორფი, გერმანული საერთაშორისო სკოლის თანადამაარსებელი. გერმანელი დედა თავის მეუღლე სოციოლოგ იაგო კაჭკაჭიშვილთან ერთად ორ შვილს ზრდის. ბარბარა ვატენდორფს დილიდანვე ვესტუმრეთ სკოლაში, ბაგებში. დასაცხრისში ჰქონდათ მართო პირველი კლასი, ერთი პირველი კლასი და ერთი საბავშვო ბაღის ჯგუფი. და თავისთავად იდეა გერმანული სკოლა ყოფილიყო თბილისში, ვისი? ეს იყო ქართველებს სურდათ თუ გერმანელებს სურდათ? ორივე. ეს იყო ნამდვილად შობელის ინიციატივა. მე მუშაობდი ადრე გერმანული აკადემიური გაცვლის სამსახურში და მერე გოთეს ინსტიტუტში. და ეს სკოლის მუშაობა იყო, ასე თქვათ, ჩემი ჰობი. თავიდან ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ ეს სკოლა არ იქნება ელიტიური. რომ ღია, აი ზუსტად ამ ფინანსურ ხელშეკრულებაში. ჩვენ გვინდოდა, რომ ეს სკოლა არის ღია. სკოლას დაუბრუნდებით, მანამდე გავისეირნეთ ბარბარა ვატენდორფის უსაყვარლეს ბოტანიკურ ბაღში. იქ სასაუბროთ. დღეს უკვე თბილისში ძალიან ცოტა მწვანე ადგილი ამ ქალაქში. მჭირდება ბავშვებისთვის, ჩემთვის, ჩვენთვის, რომ არის ადგილი, სადაც ჰაერი არის, სადაც ბუნება არის. უნდა თქვა, რომ ჩემი, ნამდვილად ჩემი სახვარელი ადგილი ამ ქალაქში. ეს არის ბოტანიკური ბაღი. უკვე თვითონ ეს ფაქტი, რომ არსებობს პროტესტი, არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის. უკვე არსებობს ისეთი ძალა, რომელიც ამბობს, რომ გაჩერდით, უნდა ვიფიქროთ, რომელი ქალაქი გვინდა, როგორი უნდა იყოს თბილისი ისეთი, რომ ჩვენ და ჩვენი ბავშვები კარგად შეგვიძლიათ აქ ცხოვრება. ვტოვებთ ლეღვთახევის წალკოც და ბას გავაგრძელებთ კლავ ბაგებში, სკოლაში, სადაც საბავშვო ბაღიც მუშაობს და პატარებს და დიდებს კარგი ცხოვრების ეს პირობები აქვთ ვერეს ხეობის თავზე. ეს არის სკოლა, სადაც აი ორივე გერმანელები და ქართველები სწავლობენ ერთად. და ქართველებისთვის კარგია და გერმანელების კარგია. გერმანელებისთვის რა არის კარგი? ისინი ცხოვრობენ სხვა კულტურაში. ეს ხო ყოველთვის კარგია, განათლებისთვის. და ჩვენ აი მშობლების აზრი გვინდოდა, რომელი უნდა იყოს მეორე უცხო ენა ჩვენ სკოლაში, რუსული ან ფრანგული, მაგრამ არ უნდოდათ და უნდოდათ ფრანგული, როგორც მეორე უცხო ენა. და ესე გამოდის, რომ ეხლა გვაქვს ინგლისური და ფრანგული და არანაირი რუსული. წერა კითხვა სასწავლია ამ ბაღში? არა, ბაღში არა. ბაღში არის თამაშისთვის. თამაში არის ბავშვის საქმიანობა. დედა ნამდვილად არის სხვა რამე საქართველოში, ვიდრე გერმანიაში. ეს არის დიდი განსხვავება. მე მგონი დედა არის უფრო ჩართული ადამიანის ცხოვრებაში, ვიდრე გერმანელი დედა, რომელიც ალბათ უფრო სტილობს, რომ ბავშვი გახდეს დამოუკიდებელი. ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ჩვენი როლი როგორც დედა ან მამა არის, რომ ეს თავისუფლება გარანტირებულია, რომ ჩვენი ჩართულობა უნდა დამთავრდეს. მე კარგად ვიცი, რომ გერმანია არ არის სამოთხე და მე კარგად ვიცი, რომ არც საქართველო არის სამოთხე. მე ვცხოვრობ აქ, მე აქ ვარ სახში, მაგრამ იქაც შეიძლება რომ უფრო მომწონს რამე თვისება ქართველების და საკმაოდ თავისუფლად ვარ გერმანიაში და საქართველოში. რა არის ქართველების თვისება, რა შეიძლება ასეთი რაღაც არსებობს?
არ ვიცი, ალბათ არსებობს. ალბათ არის ის ფაქტი, რომ საქართველოში ცხოვრება უფრო აი ხალხი უფრო კეთილი არიან ურთიერთობაში. სამუშაო დღე დასრულდა. ჩვენ თბილისის ერთი ოჯახის გერმანელ დედასთან ერთად სოლოლაკში, ეზოში ვივახშმეთ და ბოლო სიტყვაც იქ ითქვა. იაგოსთვის აბსოლუტურად შეუძლებელია სხვაგან ცხოვრება და მე ეს ვიცი. და თუ მინდა ყოფნა იაგოსთან ერთად, საქართველოში უნდა დავრჩე. სადაც მე ვცხოვრობ თავის ოჯახთან ერთად, ეს უკვე უცხოეთი არ არის.